მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ ცნობილ პერსონაჟებზე, რომლებიც რეალურად არსებულ პიროვნებებზე არიან დაფუძნებულები. Სანამ დავიწყებთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და არ გამოტოვოთ ჩვენი არც ერთი ახალი ვიდეო. Северус Снейпи. Туки цигнебис мтавар персонаж арчавтвит, шхамцамлебис масцавлебели Северус Снейпи ერთ-ერთი ყველაზე ცნობადი პერსონაჟია Harry Potter-ის წიგნებისა და ფილმების სერიიდან. Ბევრისთვის არაა ცნობილი, რომ მსახიობ Alan Rickman-ის მიერ განსახიერებული პერსონაჟის პროტოტიპს Joan Rowling-ის ქიმიის მასწავლებელი John Nettleship-ი წარმოადგენდა. Ამ ფაქტის შესახებ თავად ჯორმას დიდხანს არაფერი იცოდა, სანამ ფილმის ეკრანებზე გამოსვლის შემდეგ ისმა მეუღლემ და მოსწავლეებმა Snape-ისა და მისი საოცარი მსგავსების შესახებ არ აღმოაჩინეს. Ჩინეს ჯონი 2011 წელს 71 წლის ასაკში გარდაიცვალა. Dorian Gray. Dorian Gray Oscar Wilde-ის ცნობილი რომანის პერსონაჟია. დროის გასვლასთან ერთად ახალგაზრდა მამაკაცის ნაცვლად მისი პორტრეტი მოხუცდება და მახინჯდება, თავად დორიანი კი მარად ახალგაზრდა და ლამაზი რჩება. Dorian Gray Oscar Wilde-ის მეგობარსა და მრავალრიცხოვანი სავარაუდო საყვარლებიდან ერთ-ერთზე. John Gray-ზეა დაფუძნებული, რომელსაც ავტორმა მხოლოდ სახელი შეუცვალა და დორიანი დაარქვა ძველი ბერძნული ტომის საპატივცემულოდ, რომელშიც საკმაოდ მიღებული პრაქტიკა იყო სექსუალური ორიენტაციის მიუხედავად მამაკაცებს შორის სექსი. ნამდვილი Gray პოეტი იყო და იმავე წლებში ტრიალებდა, რომელშიც Wilde-ის რომანის გამოქვეყნებამ John Gray-სა და Wilde შორის განხეთქილება გამოიწვია. Norman Bates. Norman Bates, Hitchcock-ის კლასიკად ქცეული ფილმის ფსიქოს მთავარი პერსონაჟი, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პერსონაჟია საშინელებათა ფილმების ისტორიაში. შეიძლება არ იცოდეთ, მაგრამ Norman Bates, ტეხასური ჟლეტა ბენზოხერხითა და კრავთა დუმილის ბოროტმოქმედ პერსონაჟებს ერთი რეალურად არსებული ადამიანი, Ed Gein-ი აერთიანებთ. სერიული მკვლელი, Ed Gein-ი 50-იანი წლების ვისკონსინში ცხოვრობდა და ქალებს ხოცავდა მათი კანისგან კი ქალის ტყავის კოსტუმსა და სხვადასხვა საოჯახო ნივთებს ამ ზადებდა. Indiana Jones. Ძნელი დასაჯერებელია, რომ ცნობილი არქეოლოგი, თავგადასავლების მაძიებელი და ლექტორი Indiana Jones-ი, რომელიც უამრავი სხვა პერსონაჟის შთაგონების წყარო გახდა, თავად სხვა პერსონაჟსა და ადამიანზეა დაფუძნებული. სავარაუდო პროტოტიპებს შორის რამდენიმე ეჭვმიტანილი არსებობს, მაგრამ ყველაზე მთავარი იელის უნივერსიტეტის პროფესორი ჰირამ ბინქამ მესამეა. მათ შორის კავშირს კიდევ უფრო ამძაფრებს 1954 წლის ფილმი Machu Picchu-ს საიდუმლო, რომელიც ბინქამზეა დაფუძნებული და რომლის მიხედვითაც გადაიღეს პირველი ინდიანა ჯონსი. James Bond. ისევე როგორც Indiana Jones-ის შემთხვევაში, ზუსტად არავინ არ დარწმუნებული, ვინ იყო James Bond-ის პროტოტიპი, მაგრამ სავარაუდო ვერსიებს შორის მეორე მსოფლიო ომის დროინდელი საიდუმლო აგენტი ლიდერობს, ფორესტ იეო ტომასი, კოდური სახელით თეთრი კურდღელი. ბრიტანული დაზვერვის ეს წევრი მეორე მსოფლიო ომის დროს მოღვაწეობდა და არაერთ საიდუმლო ოპერაციაში მიუღია მონაწილეობა გერმანიის ტერიტორიაზე. ერთი ასეთი ოპერაციის დროს ის გესტაპომ შეიპყრო, აწამა და საკონცენტრაციო ბანაკში მოათავსა, საიდანაც თეთრი კურდღელი მალევე გაიქცა. ფორესტი პირდაპირ უინსტონ Churchill-ს აბარებდა ხოლმე ანგარიშს. Zoro. 1919 წელს შექმნილმა პერსონაჟმა წლების განმავლობაში მრავალი ცვლილება განიცადა და უამრავ ფილმში, სერიალში, წიგნსა თუ კომიქსში გამოჩნდა. ვარაუდობენ, რომ მისი პროტოტიპი 19 საუკუნის კალიფორნიაში მცხოვრები მექსიკელი ხოაკინ მურიეტა გახდა. მურიეტა ოქროს მოპოვებით იყო დაკავებული, სანამ მისი ოჯახი ამერიკელმა მაღაროელებმა არ დახოცეს. მას შემდეგ, რაც სამართლის კანონიერი ხერხებით ვერ მიაღწია, მურიეტამ საკუთარ თავზე აიღო დამნაშავების დასჯა და თავისებურ მექსიკელ რობინ ჰუდად გადაიქცა. ის 1853 წელს მოკლეს ტეხასელმა რეინჯერებმა, თუმცა ლეგენდებმა მის შესახებ სიკვდილის შემდეგაც განაგრძეს ზრდა.
Sherlock Holmes. Ერთი შეხედვით ძნელი დასაჯერებელია, რომ ყველა დროის საუკეთესო დეტექტივი და გენიოსი Sherlock Holmes რეალურად არსებულ პიროვნებაზე, მით უმეტეს ექიმზე იყოს დაფუძნებული, მაგრამ ეს მართლაც ასეა. ექიმი ჯოზეფ ბელი 19 საუკუნეში ედინბურგის უნივერსიტეტში კითხულობდა ლექციებს და ადამიანური ინტელექტითა და დაკვირვების საოცარი უნარით გამოირჩეოდა. Arthur Conan Doyle, რომელიც ბელთან კლერკად მუშაობდა, იხსენებდა, რომ ბელს ერთი შეხედვით შეძლო უცნობ ადამიანზე ისეთი დასკვნების გაკეთება, რაც წესით არავის უნდას ცოდნოდა. Რამდენიმე საქმეში შოტლანდიის პოლიციასაც კი დაეხმარა კონსულტაციის გაწევით. ამის გაგების შემდეგ ალბათ უფრო ბუნებრივად მოგეჩვენებათ, რომ ექიმი ჰაუსი თავის მხრივ შერლოკ ჰოლმსია დაფუძნებული. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ გიგსურთ მსგავსი ვიდეოების რეგულარულად ყურება, აუცილებლად გამოიწერეთ თქვენი არხი და დაალაიკეთ ვიდეო. ხოლო კომენტარებში მომდევნო ვიდეოს თემა შემოგთავაზეთ. დროებით.